დილამშვიდობისა. ეს საქართველოს პირველი არხია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარიმალაზონიას სრულდოთარგმანი. ჩვენ საუბრობთ ადამიანზე. ეს არის ფრაზა, რომლითაც მე ვიწყებ გადაცემას. ფრაზა, რომლითაც თქვენს ოჯახებში მრავალი წლის მანძილზე ყოველდღე სტუმრად მოვდივარ და ფრაზა, რომლითაც ჩვენი გადაცემის კონცეფციას გამოვხატავთ. ადამიანი გახლავთ ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე დიდი ღირებულება ნებისმიერ საზოგადოებაში, მიუხედავად მისი ასაკისა, სქესისა, ეთნიკური კუთვნილებისა, მიუხედავად მისი სოციალურ-ეკონომიკური სტატუსისა და რა თქმა უნდა, მიუხედავად მისი დიაგნოზისა. ერთია, რას ვხედავთ, როდესაც ადამიანს ვუყურებთ და მეორეა, სინამდვილეში რას წარმოვიდგენთ, როდესაც ვლაპარაკობთ წარმოდგენებზე, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ ადამიანი დიახ არის ცოცხალი, ღია სისტემა, რომელშიც ყველა ორგანოს, ყველა ქსოვილს, ყველა უჯრედს თავისი მკაცრად განსაზღვრული ფუნქცია და ამოცანა აქვს, მაგრამ ამავე დროს ადამიანის სხეული თავის თავში ატარებს მიკროსამყაროს, რომელსაც ჩვენი მიკროფლორა, მიკრობიომი, ბიოცენოზი, სხვადასხვა სახელი ჰქვია და რომელიც ბევრად განსაზღვრავს არა მარტო ჩვენს ზოგად ჯანმრთელობას, არამედ მაგალითად ვიტამინების სვლას, მაგალითად ჩვენს იმუნიტეტს, ონკოლოგიური დაავადებების რისკს და ასე შემდეგ. თუმცა უფრო დეტალურად ამ საკითხებზე და იმაზე თუ როგორ შეიძლება შექმნილ ვითარებაში ეს ცოდნა გამოვიყენოთ, ვისაუბრებთ ჩვენი გადაცემის დღევანდელ სტუმრებთან ერთად, რომლებიც არიან თერაპევტი, ფაგოთერაპევტი ქალბატონი ნადარეიშვილი და პედიატრი, მედიცინის დოქტორი, ასევე ფაგოთერაპევტი ქალბატონი ფიქრია ჟვანია. დილამშვიდობისა ქალბატონო. რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ამა თუ იმ პრობლემაზე, მე ყოველთვის ძალიან დიდი ატივით ვიღებ ნებისმიერი ჩვენი კოლეგის სტუმრობას. მაგრამ უნდა გავამხილო და ვთქვა, როდესაც ფაგოთერაპიაზე ვსაუბრობთ, აქ მაქვს გარკვეული პროფესიული სიამაყეც, იმიტომ რომ ეს არის საკითხი, რომლითაც ჩვენ მთელ მსოფლიოში გამოვირჩევით და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის თემა, რომლითაც თვით სამეცნიერო, სამედიცინო საზოგადოებაში, სადაც ძალიან მკაცრად იღებენ ახალ მოსაზრებებს, ახალ იდეებს, ძალიან ანგარიშგასაწევი, ძალიან სერიოზული ადგილი დავიმკვიდრეთ. და ამავე დროს უნდა გავამხილო, ქალბატონო ლია, ვიდრე კითხვას დაგისვამთ, რომ თქვენ მასპინძლობთ ხოლმე, თქვენთან მოდის ტელევიზია, CNN, BBC, ტელეგრაფი, ახლა CDF-ს ელოდებით, მაგრამ პირველად გამოდიხართ საქართველოს ტელევიზიით. და ჩემთვის პატივია, რომ გიმასპინძლოთ, იმიტომ რომ თქვენ აწლეულების მანძილზე მთელი მსოფლიოდან პაციენტებს ვკურნალობთ. დავიწყოთ მიკრობიომით და ვთქვათ, რა არის ეს პრობლემა, უпростоად პრობლემა კი არა, მოვლენა და რატომ არის საჭირო, რომ მარტივად, გასაგებად, მაგრამ მაინც ყველამ ვიცოდეთ ამის შესახებ. კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ აი თქვენი შესავალიდან გამომდინარე, მინდა ვთქვა ასეთი რამ, რომ აი ეს რომ ელიავას ინსტიტუტი, ფაგოთერაპიის ინსტიტუტი გახდა გარკვეულწილად აი ბრენდი მთელ სოფლიოში და მოდიან ჩვენთან ტელევიზიები, განაპირობა აი თითქმის 100 წლიანმა მეტმა ცოტა დაუღალავმა შრომამ აი მაღალ აკადემიური, ძალიან ესეთი სერიოზული სამეცნიერო კადრების, რომლებიც ეხლაც იღწვიან ამ ინსტიტუტში და რა თქმა უნდა დასაწყისიდანვე იყვნენ ამ ინსტიტუტის მეშვეურებიც და აი ჩვეულებრივი მეცნიერი თანამშრომლები და აი მეც პატივი მაქვს აი ფიქრიასთან ერთად რომ ვიყო აი ამ ძალიან საინტერესო ისტორიის მქონე და ძალიან მაღალ აკადემიური დავუშვათ ინსტიტუტის ერთ-ერთი წარმომადგენელი და აი ამ წლების მუშაობა მოიტანა ის რომ აი შეიქმნა ეს კლინიკა, ეს ფაგოთერაპიული ცენტრი, დაგროვდა ბევრი გამოცდილება, პრაქტიკულიც, არაპრაქტიკულიც და აი ეს ყველაფერი. ეხლა რაც შეეხება ამ თქვენს კითხვას, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ადამიანის მაკროორგანიზმი, ესე რომ ვთქვათ, ადამიანის ორგანიზმი თავის თავში შეიცავს ესეთი მიკროსამყაროს და აი ეს მიკროორგანიზმების ერთობლიობა, რომელიც არის ჩვენს ორგანიზმში, აი იწოდება მიკრობიომად. მიკრო თითქოს პატარას ნიშნავს, მაგრამ სინამდვილეში მიკრობიომი ძალიან პატარა ორგანიზმები არიან და ამიტომ არ იკავებენ შეიძლება ძალიან დიდ ადგილს ჩვენს ორგანიზმში, მაგრამ
თუ დავთვლით მათი ერთობლიობა ნუმერაციით თუ მოყვებით, ესე იგი თითქმის 10-ჯერ აღემატება ჩვენი საკუთარი უჯრედების, ადამიანის საკუთარი უჯრედების ერთობლიობას. ანუ ბევრად მეტია ჩვენს ორგანიზმში ეს შტამი, მიკროორგანიზმი და აი ეს საერთო ჯამში არის მიკრობიომი. რა არის, რისთვის არის ეს მიკრობიომი, როდის ყალიბდება? ნუ ეს ყალიბდება დაბადებისთანავე, იწყება ნელ-ნელა, ის კი არა ეხლა თვლიან რომ გენეტიკურად განპირობებულია მიკრობიომის შემადგენლობაც და მაგრამ თუმცა დაბადებისთანავე აი ამ გზების, ამ შვებიარო გზების გავლის შემდეგ კიდევ უფრო მეტად დაუშვათ დედის სხეულთან შეხებით თუ დედას უჭირს მამის სხეულთან სანაყოფე წყლებთან შეხებით ყველაფერთან ერთად შეხებით უკვე აი ეს მიკრობიომი ნელ-ნელა იზრდება და ყალიბდება ჩვენს ორგანიზმში. უდიდესია როლი მე ვფიქრობ რომ არა მხოლოდ სამედიცინო საზოგადოებაში, არამედ ჩვეულებრივ ადამიანებისთვისაც უკვე ცხადია რომ უდიდესი როლი აქვს ამ მიკრობიომს. რას გვიკეთებს ეს მიკრობიომი? აი დავიწყოთ იმით რომ ადამიანის ორგანიზმს ახასიათებს გარკვეულწილად მუდმივობა, თვითონ არეგულირებს თავის სისტემებს, თავის მიმდინარე პროცესებს და აი ამ რასაც ჰომეოსტაზი წონასწორობა. დიახ, აი წონასწორობისაც, აი ამ ჰომეოსტაზის დაცვაში უდიდესი როლი აქვს ამ მიკრობიომს. იცით რა, ერთვება ძალიან სპეციფიურად სხვადასხვა საკითხებში, დაწყებული იმით, რომ გამოიმუშავებს ძალიან მნიშვნელოვან დაუშვათ კომპონენტებს, დაუშვათ ვიტამინებს, ვიტამინს, მაგალითად B ვიტამინის სინთეზში გვეხმარება. ნივთიერებებს კიდევ მიმდინარეობს ექსპერიმენტული კვლევები ძალიან ბევრი მიკრობიომთან დაკავშირებით იმდენად ბევრია ეს მოქმედება მიკრობიომის საჭიროება ორგანიზმისთვის რომ თქვენ წარმოიდგინეთ რომ აი ბოლო კვლევებით დაავადების წარმოქმნასა და მიკრობიომს შორის კორელაციებს ადგენენ აი სხვადასხვა დაავადებებს დაწყებული ონკოლოგიური დაავადებებიდან დამთავრებული სხვა ორგანოების სისტემების მათ შორის აუტოიმუნურ დაავადებებზე არის ლაპარაკი. განსაკუთრებით იმუნური სისტემის მარეგულირებელი როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ მიკრობიომის როლი. თვითონ ეს მიკრობიომი შეიძლება განვიხილოთ როგორიცით, აი როგორც ესეთი რამოდენიმე სისტემაში არსებული სპეციფიკით ხასიათება. იცით, აი სასუნთქ სისტემაში სპეციფიური ბაქტერიები სახლდებიან, ესე რომ ვთქვათ, არა მხოლოდ ბაქტერიები სხვადასხვა შორის, იქ სხვადასხვა მიკროორგანიზმები არიან და აი ეს ერთობლიობა ეს მიკრობიოტა, ესეთი ტერმინი არსებობს, აი მაგალითად ნაწლავური მიკრობიოტა, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი ყოველ შემთხვევაში აქამდე ესია ცნობილი, დიახ, შესწავლილია და აი ეს მიკრობიოტების, მოდით ესე ვთქვათ, ერთობლიობა აი ქმნის ამ მიკრობიომს. მე გავაგრძელებ თქვენის ნებართვით ფიქრიასთან საუბარს. ფიქრია ჩვენი გადაცემის მეგობარია წლების მანძილზე და შემიძლია თქვა, რომ როდესაც ვლაპარაკობთ ფაგოთერაპიაზე და ასეთ საერთაშორისო მასშტაბზე, ბავშვებთან დაკავშირებით დაუგროვდა დიდი გამოცდილება, როგორც საქართველოში, ასევე უცხოელ ჩვენს, ასე ვთქვათ, სტუმრებთან ურთიერთობაში. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ბავშვების შემთხვევაში და ვლაპარაკობთ ფაგების როლზე და ასე შემდეგ, ვიდრე ამ თემას შევეხებით, ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ვთქვათ, რომ თვითონ დამოკიდებულება მიკრობიომის მიმართ შეიძლება საზოგადოებამ ჩათვალოს, რომ არის საყურადღებო ზრდასრულების შემთხვევაში და არ მიაქციოს სათანადო ყურადღება იმ ფაქტს, რომ ბავშვის ორგანიზმი არის გადამწყვეტი, არა მარტო იმიტომ, რომ ფორმირება ხდება, არამედ იმიტომ, რომ ამ მიკრობიომის ჩამოყალიბება, განვითარებაც ამ პერიოდში ხდება. და მოდით გავაგრძელოთ ქალბატონ ილიას ფრაზა, ჯერ კიდევ მუცლად ყოფნის პერიოდში მერე სამშობიარო გზები ახსენა და ასე შემდეგ. ამ მიმართულებით კითხვა ჩნდება, მაგალითად საკეისრო კვესციებიდან გამომდინარე. დიახ, ძალიან საინტერესოა ეს ფაქტი, იმიტომ რომ როგორც ქალბატონ ლიანმა აღნიშნა,
მიკრობიომი არის აი გენების ერთობლიობა, მიკრობიოტა არის ყველა მიკროორგანიზმების ერთობა. ხდება მოცლადყოფნის დროს ზოგ მიკროორგანიზმს ახასიათებს გენეტიკური კომპონენტი, მაგალითად ევროპულ მოსახლეობას ცოტა სხვა სახის მიკროორგანიზმები გააჩნია, ვიდრე მაგალითად აზიიდან, მაგრამ უმთავრესად მაინც ხდება მოცლადყოფნის დროს, განსაკუთრებით ბოლო ტრიმესტრში, ამიტომ ძალიან ბევრი კვლევებია თუ დედამ მაგალითად ბოლო ტრიმესტრში და ზოგადად ხდება ეს ცისტიტის გამო, ორცულობის ცისტიტის გამო მიიღო ანტიბიოტიკები, ეს უკვე ხელს უშლის იმ ნორმალური მიკრობიოტის ჩამოყალიბებას. მაგრამ რა თქმა უნდა, ძირითადი ხდება უკვე მოვლენის დროს, ბავშვის მოვლენის დროს და საკეისრო კვეთა არის სტერილური გზა, როცა ხდება სტერილურად ბავშვის ამოყვანა მუცლიდან, ხოლო თვითონ ორსული უკვე ორსულის ორგანიზმი, ანუ ფორმირებას ახდენს სპეციფიურ მიკროფლორას, რომელიც უკვე უნდა გადაეცეს ბავშვს. და ეს მოხდება მხოლოდ სამშობიარო გზების გამოვლენის შემდეგ. და აი დიდმა რიცხვმა საკეისრო კვეთების დიდმა რიცხვმა განაპირობა, რომ ბავშვი ჩდება როგორც სტერილური და თვითონ ფლორას იღებს უკვე თვითონ პერსონალიდან, ექიმიდან, ნეონატოლოგიდან, ექთნიდან, მერე ძიძისგან და ასე შემდეგ. და უფრო ხდება აი სტერილური გარემო. ასევე ძალიან დიდი როლი ენიჭება ბუნებრივ კვებას, იმიტომ რომ არის უნიკალური დედის რძე, მასში შემავალი ძალიან დიდი რაოდენობა სპეციფიური აი იმუნიტეტის გამაძლიერებელი, რაც არის აქტუალური სხეულები მოახდინა, რა თქმა უნდა, ოლიგოფრუქტოსაქარიდები და სპეციალური ნიუტრიენტები, რომელიც ამდიდრებს ამ მიკროფლორას და ანუ არის ეს სპეციალური კვება. შემდეგ უკვე წავიდეთ, ანუ ბუნებრივი კვება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ნუ რა თქმა უნდა, თუ არ არის ბუნებრივი კვების საშუალება სპეციფიური, ანუ ფორმულით კვება და არა ადაპტირებული საკვებით და ასევე ძალიან დიდი როლი ენიჭება არამიზნობრივ ანტიბიოტიკოთერაპიას. თვითონ ანტიბიოტიკები, როგორც ვიცით, არის მიკროორგანიზმების საწინააღმდეგო ძირითადად ანტიბაქტერიალური და როცა ხდება არამიზნობრივი მე მაქვს ანუ აქ არის უფრო როდესაც ხდება ვირუსული მხედველობაში მაქვს, როდესაც ხდება ვირუსული ინფექციის დროს მკურნალობა იწვევს გარკვეულ დისბალანსს, რა თქმა უნდა, ერთჯერადი ანტიბიოტიკების გამოყენება ამ მიკრობიოტის დისბალანსს იწევს, თუმცა ჭირდება არა 10 დღე და 2 კვირა, ჭირდება 1, 2, 3, 4 თვე, მაგრამ ხშირი გამოყენება იწვევს უკვე ძალიან ღრმა დარღვევებს და შემდეგ შეიძლება იყოს რისკი, თუნდაც ალერგიული დაავადებების განვითარების დიდი რისკი, რაც არის უკვე დამტკიცებული, რომ მიკრობიომის დისბალანსმა შეიძლება გამოიწვიოს ჯერ ატოპიური დერმატიტის განვითარების მაღალი რისკი, შემდეგ რა თქმა უნდა ასთმის და ერთ-ერთი შემავალი ნაწილია და ეს უკვე მტკიცებით დონეზე არის, ანუ მაღალ მტკიცებით დონეზე ატოპიური დერმატიტის და ეგზემის დროს იყენებენ პრობიოტიკებს, ანუ ნორმალურ ფლორას. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ახლა, როდესაც ჩვენ შესავალი ნაწილი გვქონდა და მეტნაკლებად მაყურებელს ავუხსენით რა არის ჩვენი მთავარი სატკივარი. და ეს არ არის მარტო ჩვენი ქვეყნის პრობლემა, ეს მთელი კაცობრიობის პრობლემაა დღეს, როდესაც ჩვენ ვდგავართ ერთი მხრივ რეალობის წინაშე, რომ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ჩვენი მიკრობიოტების ერთობლიობა და მეორე მხრივ იგივე ანტიბიოტიკოთერაპია, ან საკეისრო კვეთა, ბუნებრივ კვებაზე უარის თქმა, როდესაც ჩვენი ცხოვრების ფაქტორები, ჩვენი გადაწყვეტილებები ან მდგომარეობები უნებურად ცვლის ამ რეალობას. მაგრამ ვიდრე გავაგრძელებთ, მე ვისარგებლებ ფრაზით პრობიოტიკები იყო ნახსენები და მე გადავინაცვლებ ახლა კვების ზონაში. ერთად ვისაუბროთ ქალბატონებო, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ დაბალანსებულ კვებაზე, მე მინდა მაყურებელს გავახსენო
სისტემა ჩემი თებში, რომელიც მოგეხსენებათ 2011 წელს შეიქმნა მსოფლიოში და 2011 წელს მე ის ვთარგმნე და საქართველოში მას შემდეგ ვახერხებთ მის ადაპტაციას შეძლების დაგვარად და ჩვენმა მაყურებელმა ძალიან კარგად იცის, რომ ეს არის დღიური რაციონის სიმბოლო, სადაც ნახევარი არის ხილი და ბოსტნეული, ამასთან ეს 50% ისეა გადანაწილებული, 30% არის ბოსტნეული სასარგებლოდ, 20% ხილი სასარგებლოდ, ხოლო მეორე ნახევარი ცილა და მარცვლეული, სადაც გადანაწილება არის მარცვლეულის და ბურღულეულის სასარგებლოდ. ეს არის პრინციპი, რომელიც ყოველთვის დაცულია და რაც თავარია, ეს უნდა გავითვალისწინოთ ასაკის და მდგომარეობის მიუხედავად. თქვენ წარმოიდგინეთ, დიაგნოზიც კი არ ცვლის ამ მდგომარეობებს, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ დაბალანსებული პრინციპით შევარჩიოთ რაციონი. ეს ნიშნავს, რომ დაავადების დიაგნოზთან შეხამებით უნდა მოხდეს პროდუქტების შერჩევა, მაგრამ პრინციპი, რომ ყველა ჯგუფის პროდუქტი მივაწოდოთ ადამიანს, ეს უნდა იყოს დაცული. მაგრამ მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ვთქვათ, რა კი ვთქვით, აი ამ თებშის შესახებ, მოდით შევხედოთ, როგორ შეიძლება ეს პროდუქტები იყოს კარგად თანაცხოვრების წინაპირობა ჩვენს მიკრობიოტასთან. თუ შევხედავთ იმ ფაქტს, რადგანაც ჩვენი სტუმრები საუბრობდნენ, კანზეც გვაქვს მიკრობიოტა, თვალის ლორწოვანზეც გვაქვს მიკრობიოტა, საშუალო რამდენჯერმე ვახსენეთ, ხო, არსებობს გენიტალიების, არსებობს კუჭნაწლავის, სასუნთქის სისტემის და ასე შემდეგ. მაგრამ თუ კუჭნაწლავის ტრაქტს წარმოვიდგენთ, რომელიც არის სახელმწიფოში მარტივად რომ ვთქვათ, მაშინ უნდა გავითვალისწინოთ, რომ მაგალითად აი ბოსტნეული ვთქვათ, ხო, აი ესეთი პროდუქტები, როგორიც არის ნიორი, ხახვი, მაგალითად. დადგენილია, რომ ეს პროდუქტები ძალიან კარგად გამოიყენება საკვებად ჩვენი მეგობარი ბაქტერიების მიერ. ამიტომ ამ პროდუქტებს პრებიოტიკებს უწოდებენ. პრებიოტიკი არის საკვები, ანუ პრებიოტიკი არ არის ცოცხალი ბაქტერია. ეს არის საკვები და საზრდო ჩვენი მეგობარი ბაქტერიებისათვის. ამიტომ, როდესაც ჩვენთან დიასახლისები საქართველოში სადილს ამზადებენ, ისინი ტრადიციას აგრძელებენ და იყენებენ ხახვს, ნიორს შესაკმაზად. ისე რომ არ ფიქრობენ, რამდენად წაადგება და რამდენად კარგ საქმეს აკეთებენ მთელი ოჯახისათვის, რომ აწვდიან საკვებს ჩვენს ნაწლავში არსებულ ჩვენს მეგობარ ბაქტერიებს. იგივე სამსახური შეიძლება გაგვიწიოს, მაგალითად, როდესაც ლობიოს მივირთმევთ. რატომ? რა თქმა უნდა, ლობიოს აქვს თავისი რთული შემადგენლობა ნახშირწყლების თვალსაზრისით და ყველა ნახშირწყლის ჩვენ თვითონ მონელება არ შეგვიძლია. ბოლომდე საქმის მიყვანა შეუძლიათ ბაქტერიებს. მართალია ისინი აი ამ გადამუშავების პროცესში ცოტა შემაწუხებელ გაზებსაც წარმოქმნიან ხოლმე, მაგრამ მიუხედავად ამისა, ასეთი პროდუქტი შეიძლება მათთვის ძალიან კარგი საკვები აღმოჩნდეს. ისევე როგორც მაგალითად ჩვენ ვლაპარაკობთ ხოლმე რძეზე და რძის პროდუქტებზე, თუმცა მაწონთან დაკავშირებით მაყურებელმა იცის ჩემი განსაკუთრებული სიყვარული ამ პროდუქტის მიმართ, აქ რამდენიმე კურდღლის დაჭერა შეგვიძლია. ვისარგებლებ შემთხვევით და კიდევ ერთხელ გეტყვით. მაწონი არის უნიკალური ფერმენტირებული პროდუქტი, რომელიც რძის მსგავსად ცხადია, რძის ცილა შეიცავს და თავისი შემადგენლობით ეტალონურია, მაგრამ ამავე დროს შეიცავს რძის შაქარსაც, რაც თუ ადამიანს აუტანლობა არ აქვს, ყველა დანარჩენ შემთხვევაში ეს საჭირო ელემენტია. ამავე დროს შეიცავს კალციუმს, ფოსფორს, D ვიტამინს, A ვიტამინს მზასახით, მაგრამ რაც მთავარია, ის არის პრებიოტიკიც, ანუ საკვები და საჭმელი ჩვენი მეგობრებისათვის და არის ძალიან კარგი წყარო ცოცხალი ბაქტერიების. და აი ეს ბაქტერიები არის ჩვენს მიმართ კეთილგანწყობილი, ანუ მე ხა არ მოვყვები ლაქტობაქტერიები რას ნიშნავს და ასე შემდეგ, მაგრამ ყველა შემთხვევაში ეს ბაქტერიები ჩვენს ფლორას წაადგება და შეიძლება იყოს ძალიან კარგი წინაპირობა, აი ქალბატონი აბრძანებდა და წონასწორობის აღდგენა, როდესაც გვჭირდება და ქალბატონმა ფიქრიამ აღნიშნა მაგალითად ანტიბიოტიკების გამოყენების შემდეგ რა ხდება ჩვენს კუჭნაწლავის ტრაქტში ბავშვების, მაგრამ განვაზოგადოთ, ამ შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს ძალიან კარგი ინსტრუმენტი მართვისათვის. ისევე როგორც მაგალითად არსებობს იაპონური კვლევები არაჩვეულებრივი ძალიან საინტერესო, რომელიც ადასტურებს, რომ დღეგრძელობა და მიკრობიოტა ერთმანეთთან დაკავშირებულია. მაგალითად, ზოგიერთი სინდრომი, რომელიც ნაწლავს უკავშირდება, დაკავშირებულია მიკრობიოტასთან და ისინი, როდესაც
ფერმენტირებულ პროდუქტებს იკვლევენ და მათ შორის აღმოჩნდა ფერმენტირებული ეგრეთ წოდებული დამწნილების პროცესს რომ ვეძახით, აი ასეთი პროდუქტები. ამ შემთხვევაში მე მაქვს ჩვენი მამაპაპური წესით მომზადებული კიტრის მწნილი, ვთქვათ, კომბოსტოს მწნილი და უნდა ვთქვათ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საქმე ცოცხალ მიკროორგანიზმებთან და აგრეთვე საკვებთან ამ ორგანიზმებისათვის. ხილში და ბოსტნეულში არის კიდევ ერთი ძალიან საჭირო ინსტრუმენტი, რომელიც ასაზრდოებს და დაგვითბობს ურთიერთობებს ბაქტერიებთან, ჩვენს მეგობარ ბაქტერიებთან. ეს გახლავთ მცენარეული ბოჭკო. მცენარეული ბოჭკო ჩვენ არ შეგვიძლია გადავამუშაოთ. არის ნაწილობრივ ხსნადი, ბოლომდე ხსნადი და საერთოდ ხსნადი ნაწილები, მაგრამ როდესაც ვლაპარაკობთ მაგალითად ხილზე. ხილში არსებული ბოჭკო, პექტინები ქვიათ მათ. ეს არის ძალიან კარგი ცოცხი ჩვენი ნაწლავისათვის, მაგალითად იმისათვის, რომ გამოიტანოს ქოლესტეროლი, ანტიკანცეროგენული ნივთიერებები, მაგრამ ძალიან კარგი საზრდოა და ჩვენს მეგობრობას განამტკიცებს ჩვენს ბაქტერიებთან. ისევე როგორც მაგალითად, როდესაც ვლაპარაკობთ სხვადასხვა სახის მე აქ მოვიშველიებ აი ბროკოლის ფოთოლს, როდესაც ღეროებზე ალაპარაკი, აი მწვანილის ღეროებში მაგალითად არის ლიგნინები. მათი დანიშნულება არის ასევე დაეხმაროს ნაწლავს გათავისუფლდეს ზოგიერთი არასასიამოვნო ნივთიერებისაგან და ამავე დროს დააპუროს ჩვენი მეგობარი ბაქტერიები და ასე შემდეგ. ეს შეიძლება უსასრულოდ გავაგრძელოთ, უბრალოდ ვისარგებლებ შემთხვევით და გეტყვით, რომ მაგალითად ხორბალში პრაქტიკულად უხსნადი მცენარეული ბოჭკოა, ჩვენ ვამბობთ ცელულოზა, ჰემიცელულოზაზე. ეს ძალიან წაადგება ჩვენი ნაწლავის ჯანმრთელობას. მაშინ, როდესაც აი მაგალითად შვრიაში არის ძალიან კარგად ხსნადი მცენარეული ბოჭკო, მას მცენარეული ფისები ჰქვია და არაჩვეულებრივი უნარი აქვს აღადგინოს ნაწლავის ფლორა. დაეხმაროს ყოველ შემთხვევაში. რა არ უყვარს მიკრობიოტას? მიკრობიოტას არ უყვარს ის პროდუქტები, რომელსაც ვერ ცნობს. ნებისმიერი პროცესირების, ანუ ტექნოლოგიური დამუშავების დროს წარმოქმნილი პროდუქტები, რაც ბუნებრივად ორგანიზმში არ მოხდებოდა, ან არ მოხდებოდა, თუ არა ჩვენი საკვების გზით, ის არ უყვარს. ამიტომ, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ზოგიერთი სახეობის ხელოვნურად მიღებულ ცხიმებზე, კულინარიულ ცხიმებზე, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ პროცესირებულ პროდუქტებზე, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ტრანს ცხიმებზე, ანუ მდუღარე ცხიმში მომზადებული პროდუქტების ზედაპირზე ყოველთვის არის ასეთი ცხიმები. ეს არ არის მისთვის ჩვეული პროდუქტი. ჩვენ ორგანიზმში არ გვაქვს მუდმივი წყარო ტრანსცხიმების, ამიტომ ეს პროდუქტები არ უყვარს. აღმოჩნდა, რომ დიდად არ უყვარს რაფინირებული პროდუქტები, ანუ ძალიან გაწმენდილი პროდუქტები და მათ შორის რაფინირებული შაქრები არ უყვარს. და უნდა გავითვალისწინოთ კიდევ ერთი ფაქტორი, რომ ჩვენ რა თქმა უნდა, რაციონალური მოხმარებით ალკოჰოლისა, როდესაც ღვინოზე ვლაპარაკობთ და რომელიც თავად არის ფერმენტაციის პროდუქტი, განსხვავებულია რეაქცია, მაგრამ თუ ჩვენ არარაციონალურად ვიყენებთ, განსაკუთრებით მაგარ ალკოჰოლურ სასმელებს, მას შეუძლია გამოიწვიოს ფლორის დარღვევა, ანუ მიკრობიოტის ნგრევა და ქრონიკული ალკოჰოლიზმით შეპყრობილ ადამიანებს როგორც წესი ეს პრობლემა აქვს. კოლეგებო, ხომ არაფერი გნებავთ, რომ დავამატოთ ამ ბლოგს? გავუტოლია. ალბათ, ძალიან სულფასოვანი და სულყოფილი. მაშინ მოდით ჩვენ შევიმჩნიოთ, რომ მიმდინარე თვეს მსოფლიო სამედიცინო საზოგადოება ყოველდღიურად გაამახვილებდა ყურადღებას, იმიტომ რომ მთელი თვე ამ საკითხებს ეთმობა, რომ არა პანდემია, ეს არის თავის ტვინის ჯანმრთელობის საკითხები, განსაკუთრებით დემენციის და მეხსიერების ხარვეზების ჭრილში. ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ამ საერთაშორისო თარიღებს სათანადოდ ვუპასუხოთ და გვექნება ვიქტორინა, რომელიც ძირითად ინფორმაციას შეგახსენებთ. ტვინის ნაადრევი დაბერების თავიდან ასაცილებლად. ადამიანის ტვინი უწყვეტად მუშაობს სიცოცხლის მანძილზე. იღებს ინფორმაციას, აანალიზებს, ინახავს. საჭიროების შემთხვევაში ხელახლა იყენებს. ტვინის მუშაობისთვის აუცილებელია სისხლით მომარაგება. კარგ სისხლმომარაგებას ხელს უწყობს ჯანსაღი ცხოვრების წესი. სწორი კვება, ფიზიკური აქტივობა, ადეკვატური ძილი, სტრესის მართვა. არ დაგავიწყდეთ. ტვინის ჯანმრთელობისთვის სასიცოცხლოდ აუცილებელია. სიყვარულით ახსავსე. პიროვნების განვითარებაზე ორიენტირებული,
კეთილგანწყობილი ურთიერთობები ოჯახში და ოჯახის გარეთ. ბავშვის ტვინის და შესაბამისად მეხსიერების ვარჯიში სიცოცხლის პირველივე წუთებიდან და კიდევ უფრო ადრე მუცლად ყოფიდან უნდა დაიწყოთ. მეხსიერების წვრთნა ადამიანმა სიცოცხლის ბოლომდე უნდა გააგრძელოს. გახსოვდეთ, უწყვეტი დასწავლის პროცესი ტვინის დღეგრძელობის საწინდარია. თუ ასაკის მატებასთან ერთად მეხსიერების დაქვეითება გაშინებთ, ნაკლები დრო გაატარეთ ეკრანთან. დაიწყეთ ახალი ენის შესწავლა. დაიზეპირეთ ახალი ლექსები. ამოხსენით თავსატეხები და კროსვორდები. დაეხმარეთ პატარებს ახალი, ანუ თქვენთვის უცნობი სასწავლო პროგრამით გათვალისწინებული დავალების მომზადებაში. გაითვალისწინეთ, ჩვენ ხშირად ვსვამთ კითხვას, როგორ გავიხანგრძლივოთ სიცოცხლე? პასუხი კი მარტივია. არ შევამოკლოთ იგი. სიცოცხლის გახანგრძლივება და არა გადამდებდა დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიეთ ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს და ვიდრე ეთერში გადიოდა ვიქტორინა ეს ვიდეო რჩევები, რომელიც თქვენ წლების მანძილზე მე ვფიქრობ, რომ შეგიყვარდათ კიდეც და ძალიან მოკლედ ხარტად გაწვდით ძირითად რეკომენდაციებს. საუბრობდით კოლეგებთან ერთად, რამდენი დაავადება ებმის მიკრობიოტას და როდესაც მეხსიერებაზე საუბრობდით, ალბათონმა ფიქრიამ ახსენა გაფანტული სკლეროზი, რომელიც ადრეული ასაკის ახალგაზრდა ქალბატონების ერთ-ერთი პრობლემაა და ამიტომ გასათვალისწინებელია, რა თქმა უნდა, ყოველთვის აი ამ ჭრილში ვიცოდეთ რაც შეიძლება მეტი. მაგრამ მე დაუბრუნდები თემას, რომელიც ჩვენი გადაცემის სათაურადაც კი არის გამოტანილი. ქალბატონია, ფაგოთერაპია. ანუ ფაგებით მკურნალობა. მოდით მოკლედ გითხარით ეს ფაგი რა არის და რას გააკეთებს, როდესაც მას სამკურნალოდ გამოვიყენებთ. ბაქტერიოფაგი, უფრო სრული სახელი რო ვთქვათ, არის ვირუსი. შეიძლება ძალიან მოკლედ და გასაგებად ვთქვათ, ბაქტერიის ვირუსი, ესე ვთქვათ, რომელიც შლის ბაქტერიას ასნებად, რომლის საკვებს წარმოადგენს, ფაგი თვითონ სიტყვაც თქვა, შთანთქავს ბაქტერიას. იცით რა შლის უშვებს ბაქტერიაში თავის გენომს, შლის, ახდენს მის ლიზის და ბაქტერიაში მრავლდება, აი ესეთი თვითრეპლიცირება ქვია ამ პროცესს, ესე ბაქტერიაში მრავლდება და ეს შვილეული ფაგები გამოთავისუფლდება. ძალიან საინტერესოა გარეგნულადაც ეს ფაგი რაღაცა, ესე იგი უცხო პლანეტიდან მოსულ რაღაც ესეთ მიკროორგანიზმს გავს. და რაში შეიძლება გამოვიყენოთ? იცით, აი საოცარია. რა თქმა უნდა, ფაგის მნიშვნელობა იყო და ეხლა უფრო და უფრო განუზომელი ხდება თანამედროვე სამყაროში, როდესაც ბაქტერიები ხდებიან უფრო და უფრო რეზისტენტულები ანტიბიოტიკების მიმართ, ანუ ანტიბაქტერიული საშუალებების მიმართ. აი ასეთ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვან ალტერნატივად გვევლინებიან ფაგები სამკურნალოდ. ფაგოთერაპია ნიშნავს ფაგების შეყვანას ორგანიზმში სხვადასხვა გზით და ამის საშუალებით ჩვენ ვახდენთ ბაქტერიული ინფექციის. რამდენად უსაფრთხოა ამ ფაგების შეყვანა ორგანიზმში? ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ფაგების უსაფრთხოებას. ამაზე უამრავი ექსპერიმენტია ჩატარებული, მრავალი კვლევა ჩატარებული, რომლებმაც უკვე დაგვანახა, რომ ფაგები არის აბსოლუტურად უსაფრთხო. ეხლა აქვს რა თქმა უნდა თავისი გარკვეული შეიძლება ბევრად უფრო მეტი აქვს, მოდით ესე ვთქვათ, კარგი ვიდრე ცუდი. დაუშვათ შეიძლება რაღაც მომენტში ორგანიზმში წარმოიქმნას აი ამ ბაქტერიული ლიზისის შედეგად წარმოქმნილი ტოქსინები, რომლებმაც გარკვეულწილად პატარა გვერდითი ეფექტი მისცეს ამ ადამიანს მკურნალობის დროს. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ გვერდითი ეფექტების გარეშე მკურნალობა არის ფაგოთერაპია. თვითონ ფაგი თავისთავად არის აბსოლუტურად არატოქსიური და ამიტომ ეს მკურნალობა არის უსაფრთხო. მაგრამ გარდა იმისა, რომ არის უსაფრთხო, ფაგებს აქვთ
ძალიან მნიშვნელოვანი ბევრი როგორ ვთქვათ თუ შევადარებთ ანტიბიოტიკებს და ფაგებს ბევრი უპირატესობა დაწყებული იქიდან რომ აქვს აი საოცარი ჯადოსნური სპეციფიურობა ფაგებს იცით ანუ შეუძლიათ აი ესე განურჩევნოთ ანტიბიოტიკების გასაგებად განურჩევლად ყველა ბაქტერიას არკლავენ მათ შორის ამ ნორმალურ ანუ ჩვენს მეგობრებს არ ერჩიან მეგობრებს არ ერჩიან რა თქმა უნდა ისინი ირჩევენ მიზანმიმართულად იმ ბაქტერიებს, რომლებიც შეიძლება წარმოადგენდნენ მათ სამიზნეებს, ესე რომ ვთქვათ, და ამდენად ეს სპეციფიურობა ძალიან მნიშვნელოვანია ამ კურნალობის დროს. ეს განსაზღვრავს სწორედ ფაგოთერაპიის უსაფრთხოებასაც და მის როლსაც, ესე რომ ვთქვათ, აზრსაც დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია. როდესაც ბავშვებზე ვსაუბრობთ, ჩვენ ვართ 21 საუკუნის მოქალაქეები, ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან ბევრი რამ იცვლება, დაავადებების მიმდინარეობაც იცვლება და რესურსები ჩვენ ვისაუბრეთ მკურნალობის თვალსაზრისით, როდესაც ბაქტერიებს ვებრძვით, მაგრამ ჩვენ გვაქვს ხოლმე მდგომარეობები, როდესაც ინფექცია არის ვირუსით გამოწვეული და კიდევ ბაქტერიული პრობლემები თან დაერთვის ხოლმე. ამიტომ აქ გასათვალისწინებელია, თუ ფაგი თავისი ბუნებით ვირუსია, როგორ იქცევა ვირუსებთან ურთიერთობაში და როგორია ფაგოთერაპია, ვთქვათ, ბავშვებში? ძირითადად როცა ვლაპარაკობთ, რომ ბაქტერიოფაგი არის ბაქტერიების წინააღმდეგ, ძირითადად გამოიყენება ბაქტერიალური ინფექციის სამკურნალოდ და როგორც ვიცით, ხშირ შემთხვევაში ვირუსული ინფექციის შემდეგ მოდის ეს ჩვენი შინაგანი ბაქტერიების გააქტიურება, მით უმეტეს თუ არის იმუნიტეტის დაქვეითების ფონზე ეს განვითარებული ინფექცია და როგორც წესი ვებრძვით და ზუსტად ანტიბიოტიკების გამოყენებაც ამ შემთხვევაში არის მიმართული ამ მიკროორგანიზმების გააქტიურებას, ანუ ბაქტერიების მეორადი ინფექციის სამკურნალოდ. და აქ უკვე ბაქტერიოფაგი არის ჩვენი მეგობარი, რომელიც აკეთებს ამ მეორადი ინფექციების განვითარების პრევენციას და იგივე მინდა გითხრათ აქტიური თემა ახალი კორონავირუსთან დაკავშირებით, თუმცა ძალიან საინტერესო კვლევაა ჩატარებული და მიმდინარეობს ახლაც კანადაში, როდესაც ფაგი გამოიყენება ჩვენ ვერც წარმოვიდგენ როგორ შეიძლება ფაგი გამოვიყენოთ ახლა კორონავირუსის საწინააღმდეგოდ, თუმცა კანადელი მეცნიერები დღესაც მუშაობენ, რომ ამ ბაქტერიოფაგში შიგნით მოათავსონ კორონავირუსის პატარა ნაწილაკები და ეს იქნება როგორც ნაზალური ვაქცინა, ანუ ცხვირში შესაძლებელი. მათ ერთ-ერთმა პირველმა განაცხადეს, ამ ჯგუფში ქართველი მეცნიერიც მუშაობს და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე ხმაურიანი ინფორმაცია, რომ მუშაობენ კანადელები ამ საკითხებზე. ფაგი თვითონ როგორც ვექტორი, ანუ მიმართულებას აჩვენებს, რომ ეს ნაწილაკები, კორონავირუსის ნაწილაკები მოათავსონ, თუმცა გამოიყენება როგორც მეორადი ინფექცია, როგორც სეფსისი და მეორადი ფილტვის დაზიანების დროს. ასევე შეგვიძლია ჩვენ გამოვიყენოთ. თვითონ ფაგი არის ვირუსი და როგორც ჩვენ ვიცით, ანუ ყველა მიკროორგანიზმს თუნდაც ჩვენში ნაწლავებში, კანზე აქვს ეს კონკურენტუნარიანობა, ანუ კონკურენტი, რომ აი მე უფრო მოვთავსდე ამ ვაკანტურ ადგილას, ვიდრე შენ. და ეს რა თქმა უნდა დიდი კვლევებია ჩასატარებელი ამაზე, ნუ როგორ მოქმედებს ვირუსული ინფექციის დროს ფაგები, თუმცა როგორც კონკურენტუნარიანობა შეგვიძლია ეს თვისება ამ დროს გამოვიყენოთ. სხვადასხვა ძალიან მნიშვნელოვან საკითხს შეეხეთ ახლა თქვენ ფიქრია, იმიტომ რომ დღეს როდესაც ჩვენ აღმოჩნდით არა უბრალოდ ეპიზოდების წინაშე, არამედ პანდემიის წინაშე, სადაც მთელი მსოფლიო ჩართულია ერთ საერთო პროცესში და საერთო უხილავი მტერი ყავს ვირუსის სახით, ვირუსის წინააღმდეგ გამოყენება ძალიან აქტუალური საკითხი შეიძლება უნდა იყოს. დიახ, არსებობისათვის ბრძოლა. ბაქტერიოფაგების გამოყენება, აი სწორედ კორონავირუსის ინფექციის დროს, აი კოხის უნივერსიტეტში კიდევ რამდენიმე უნივერსიტეტშიც გერმანიაში, აი სწორედ აი ამ მიმართულებით, ანუ ამ კონცეფციას აღრმავებენ, ხო? რა თქმა უნდა. ჩვენ რას ვაკეთებთ? ჩვენ
იცით რა, მე ყოველთვის მაღელვებს ჩვენნაირი პატარა ქვეყნისათვის, როდესაც ასეთი რესურსი გვაქვს სამეცნიერო და სამედიცინო გამოცდილებით, რამდენად მნიშვნელოვანია ყველა ფაქტორი, რაც ვიცით, ყველა ის მეთოდი, რაც გამოცდილებით დაგვიგროვდა, როგორც კარგი ინსტრუმენტი ადამიანების ჯანმრთელობის სამსახურში, რამდენად შეიძლება გამოვიყენოთ, რამდენად შეიძლება ვიყოთ მზად ამისთვის. თუ ამას რაღაც კიდევ სხვა ჭირდება, აი მაგალითად ხა კოხის ინსტიტუტი ცოტა სხვა საფეხურია, მაგრამ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ჩვენი ცოდნის გამოყენებაზე შეგვიძლიათ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით ახალი კორონავირუსი როგორ გამოიჩენს თავს. იცით რა, დაუშვათ აი ზუსტად იმ ჭრილში რომ ეს შეიძლება გამოყენებული იყოს როგორც მეორადი ინფექციების მართვა, ასე რომ ვთქვათ, რომ ფაგი ზუსტად თავისი უსაფრთხოების გამო შეიძლება გამოყენებული იყოს არა როგორც მხოლოდ სამკურნალო საშუალება, არამედ როგორც პრევენცია, პროფილაქტიკა, დაუშვათ აი იმ ფლორის გამრავლების, პარაზიტული ფლორის, ანუ პათოგენური ბაქტერიების გამრავლების და აი სწორედ ამ ჭრილში ბაქტერიოფაგების გამოყენება, მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოა. მე პირადად მაგალითად აი ამ კორონავირუსის პერიოდში აქტიურად მე თვითონ და ჩემი ოჯახის წევრებსაც ვღებულობდით ფაგებს, ზუსტად იმიტომ, რომ არის აბსოლუტურად უსაფრთხო მისი მიღება და სწორედ პრევენცია შეიძლება მოხდეს აი იმუნური სისტემის დასუსტების დროს შეიძლება პრევენცია მოხდეს. მე უნდა გავიმარტო მაყურებლისათვის, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და ყველა ჩვენგანი ძალიან კარგად ვაცნობიერებთ, როდესაც ჩვენ ამ ჭრილში ვსაუბრობთ ფაგოთერაპიაზე, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მოგიწოდებთ ფაგოთერაპიის თვითნებურად დაწყება გამოყენებისაკენ და მით უფრო წავახალისებთ იმას, რომ თქვენ დაიწყოთ პროფილაქტიკურად პანდემიის პირობებში ფაგოთერაპია. არავითარ შემთხვევაში. ჩვენ ვლაპარაკობთ ფაქტობრივად იმ რესურსზე, რომელიც ამ მეთოდს აქვს, ვლაპარაკობთ იმ შესანიშნავ კვლევაზე, ამ შემთხვევაში ვახსენეთ კანადური კვლევა, სადაც სწორედ ვაქცინა მზადდება ფაგების ნიადაგზე და საფუძველზე, ვლაპარაკობთ იმ პერსპექტივებზე, რომელიც ამ მეთოდს აქვს, მაგრამ უნდა კიდევ ერთი კითხვა დავსვათ, მე მაქვს ვიცი ჯერ კიდევ დრო, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ფაგოთერაპიაზე. ეს არის ერთი უნივერსალური ვირუსი, რომელიც ყველა შემთხვევაში ასე ჭკვიანურად შერჩევით ცუდ ბაქტერიებს გაანადგურებს, კარგ ბაქტერიებს დაინდობს და ასე ვიყენებთ, თუ ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ვერსია ამ ვირუსის, რომელსაც კონკრეტულ შემთხვევაში ვიყენებთ. დიახ, აი ერთ რაღაცას დავამატებ, აი იმასთან დაკავშირებით, რაც ახლა თქვენ ბრძანეთ ზოგს გონია მართლაც ახლა კი ზედმეტად უსვამთ ხას ამ ფაგების უსაფრთხოებას და ფაგოპრეპარატების უსაფრთხოებას, თუმცა არათუ თვითნებურად ადამიანს, არამედ ექიმსაც ძალიან მნიშვნელოვნად მართებს სწორად შეარჩიოს ფაგები, ბაქტერიოფაგო პრეპარატები კონკრეტული სიტუაციების დროს. ამიტომ რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პროფესიონალმა გადაწყვიტოს ფაგოთერაპიის საკითხი. რა შეეხება დიახ. აი უნივერსალურია თუ არა ამ ნაწილს რო ვფას დიახ. დიახ. ანუ რაც დავამატებდი, აქ უნივერსალურია ბაქტერიებთან მიმართებაში, იმიტომ რომ ყოველ ერთ ბაქტერიას მაგალითად ნაწლავის ჭხირს ყავს თავისი ფაგი. მაგალითად სტრეპტოკოკს თავისი ფაგი ანადგურებს, სტაფილოკოკს ან სპეციფიკური. ანუ ყოველ ბაქტერიას თავისი მტერი ვირუსი ყავს, ხო? რა თქმა უნდა. და ამ ჭრილში და აი თანამედროვეობაში ძალიან აქტუალური თემაა და ბოლო 20 წელია ახალი ანტიბიოტიკი არ შექმნილა, ანტიბიოტიკო რეზისტენტობა. ანუ პოლირეზისტენტული შტამებით გამოწვეული დაავადებები და ეს ძირითადად არის ქრონიკული დაავადებები, მაგალითად როგორიცაა ცისტური ფიბროზი. როდესაც პაციენტებს უწევთ უკვე დაბადებიდანვე ყოველდღიურად ფაქტიურად ან რაღაცა მთელი სიცოცხლის განმავლობაში, ეს არის 15, 20, 25 წელი ბავშვებთანაც მიმართებაში, რა თქმა უნდა, როდესაც არის მაგალითად ფსევდომონას ბაქტერია და ვითარდება პოლირეზისტენტული შტამი, ანუ ყველა ანტიბიოტიკი რაც არსებობს, უკვე არ მოქმედებს ამ ბაქტერიაზე. ანუ არც ერთი წამალი აღარ არის ეფექტური. და რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში არის მართლაც უალტერნატივო და ძალიან ბევრი პაციენტები მოგვართავს აი ამ პრობლემით, როდესაც არის
უკვე როცა ანტიბიოტიკები არ მოქმედებენ და ეს არ არის მხოლოდ ცისტური ფიბროზი, ეს შეიძლება იყოს ჭრილობები, ეს შეიძლება იყოს თუნდაც აი ტრანსპლანტაციის შემდგომი, სახსრის ტრანსპლანტაციის შემდგომი ჰოსპიტალური ძირითადად არის სტაფილოკოკით გამოწვეული აი ჩირქოვანი დაინფიცირებული ჭრილობები. დიახ, ტრანსპლანტის ინფექციებიც აი ძალიან აქტუალურია ამ წელში ფაგების გამოყენება. საქმე იმაშია, რომ ჩვენ აი ალბათ შეზღუდული დროის გამო შეიძლება ვერ ჩამოვთვალოთ ფაგის ბევრი ისეთი თვისება, ბაქტერიოფაგის, რომელიც ძალიან მეტწილად განაპირობებს სწორედ მის თერაპიულ უნარს, ესე ვთქვათ, ხარისხს. დაწყებული იქიდან, რომ რაც უკვე აღვნიშნეთ, რომ ეს სპეციფიური შერჩევითი მოქმედება შეუძლიათ, აქვთ ძალიან მაღალი ბიოშეღწევადობა ქსოვილებში და ეხლა ძალიან აქტუალური თემა არის ამ ანტიბიოტიკორეზისტენტობის ფონზე განსაკუთრებით ეგრეთ წოდებული ბიოფილმების თემა, რომელიც ითვლება, რომ აი ქრონიკული ინფექციების 80% ეს არის პოლიმიკრობული ბიოფილმებით გამოწვეული ინფექციები. ანუ რამოდენიმე მიკრობი, არა მხოლოდ ბაქტერია, არამედ სხვა სახის მიკროორგანიზმებიც ქმნიან უჯრედშუა სივრცეებში ამ ბიოფილმებს და აი ეს ერთი დომინანტი, ესე ვთქვათ, ბაქტერიით და აი ამ ბიოფილმში შეღწევადობა ანტიბიოტიკისთვის არის დიდი პრობლემა და ესეც უკვე დადგა პრობლემად, რომ შეიძლება რეზისტენტული არ იყოს ბაქტერია ანტიბიოტიკის მიმართ, მაგრამ ვერ აღწევს ბიოფილმში ანტიბიოტიკი და აი აღმოჩნდა, რომ აი ამ ბიოფილმის კლირენსი, ანუ მისი გაწმენდა, მასში შეღწევა ბაქტერიოფაგს შეუძლია. ამაზე კვლევები ეხლაც გრძელდება, რა თქმა უნდა, თუმცა ეს ექსპერიმენტულად უკვე ნანახი არის, აი ჩვენს ინსტიტუტშიც მიმდინარეობს მუშაობა ამასთან დაკავშირებით და ძალიან მნიშვნელოვანია ეს მოქმედებაც ბაქტერიოფაგის. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონებო, რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ როდესაც საერთაშორისო საინფორმაციო საზოგადოებაში, სამედიცინო საზოგადოებაში გაჩნდა სხვადასხვა სახის ცნობები, როგორ დაიწყეს ფიქრი ალტერნატიული მეთოდების მოძიებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რაღაცით ხომ უნდა გაუმკლავდეთ ახალ კორონავირუსს, სულ მაინტერესებდა რა შეგვიძლია ჩვენ უთხრათ საზოგადოებას იმ დარგის და იმ ინფორმაციის ჭრილში, რომელიც გამოგვარჩევს მთელი მსოფლიოსგან და რომელშიც სიამაყით ვიტყვი ყველაზე დიდი გამოცდილება დაგვიგროვდა მთელ მსოფლიოსთან შედარებით და ძალიან დიდი მადლობა, რომ ამის საშუალება მოგვეცით. მაყურებელს შევახსენებ, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები ბრძანდებოდნენ თერაპევტი, ფაგოთერაპევტი ქალბატონი ნადარეიშვილი და პედიატრი, ფაგოთერაპევტი, მედიცინის დოქტორი ქალბატონი ფიქრია ჟვანია. ჩვენ ერთმანეთს ხვალდილით შევხვდებით, ნახვამდის ჯანმრთელობას, დღეგრძელობას გისურვებთ. საქართველოს პირველი არხი.